თავი მეთორმეტე. კითხავდნენ მოსეს მირიამი და არონი ქუშელი ცოლის გამო, რომელიც ნათხოვი ყავდა, რადგან ქუშელი ქალი ითხოვა ცოლად. ამბობდნენ: ნუ თუ მხოლოდ მოსეს ელაპარაკებოდა უფალი, განაჩვენს არ გველაპარაკებოდა? გაიგონა ეს უფალმა: მოსე უთვინიერესი კაცი იყო დედამიწის ზურგზე. უთხრა მოულოდნელად უფალმა მოსეს, აარონს და მირიამს: გამოდით სამივენი სადღესასწაულო კარავთან. და გამოვიდნენ სამივენი. ჩამოვიდა უფალი ღრუბლის სვეტში და გაჩერდა კარვის შესასვლელთან. უხმო აარონს და მირიამს და წინ წადგნენ ორივენი. თქვა: ისმინეთ ჩემი სიტყვები. თუ ვინმე გყავთ უფლის ქადაგი, ხილვაში ვეცხადები, სიზმარში ვლაპარაკობ მასთან. ასეთი არ არის ჩემი მორჩილი მოსე. მთელი ჩემი ერის ერთგულია იგი. პირისპირ ველაპარაკები მას. ცხადლი და არა იგაურად. უფლის ხატებას ჭურეთ იგი. რატომ არ გეშინიათ ჩემს მორჩილს მოსეს რომ გიცხავთ? აღინთო უფლის რისხვა მათ მიმართ და წავიდა. აშორდა ღრუბელი კარავს და ჰა, მირიამი თოვლივით დაფარა კეთრმა. მიბრუნდა აარონი მირიამისკენ და ჰა, კეთრი მოსდებია მას. უთხრა აარონმა მოსეს: გევედრები ჩემო ბატონო, ცოდვად ნუ ჩაგვითვლი ჩვენ სიბრიყვეს და შეცოდებანს. ნუ გახდი მას მკვდარშობილივით, ნახევრად შეჭმული სხეულით რომ გამოდის დედის საშოდან. შეღაღადა მოსე უფალს: ღმერთო განკურნე გევედრები. უთხრა უფალმა მოსეს: მამას რომ მიეფურთხებინა მისთვის სახეში, 7 დღეს ხომ ვერ გამოჩნდებოდა სირცხვილით? 7 დღე დაიმალოს ბანაკის გარეთ და მერე დაბრუნდეს. 7 დღეს იმალებოდა მირიამი ბანაკის გარეთ და არ დაძრულა ხალხი, ვიდრე მირიამი არ დაბრუნდა. მერე დაიძრა ხალხი ხაცოროთიდან და ფარანის უდაბნოში დაბანაკდა.